Shalom, მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. ვაგზავნებთ ჩვენ საინტერესო ბიბლიური თემების განხილვას და დღეს მინდა გესაუბროთ ესეთ მომენტზე, რომელიც რამოდენიმე ხნის უკან რაღაც გაუგებრობა გამოიწვია მორწმუნე საზოგადოებაში. კერძოდ ეხება ჩემ გაზიარებულ ვიდეოს, სადაც ჩემი ძალიან ახლო და უსაყვარლესი ადამიანის სწავლება, ქადაგება იყო გაზიარებული. ამ პიროვნების სახელგვარს არ დავასახელებ, მაგრამ მეწმუნედ საქართველოში თეოლოგიურ წრეში, ანუ ბიბლიის ცოდნათა წრეში ძალიან ცნობილია ეს პიროვნება თავისი ზეგანათლებულებ და ბიბლიის ზედმიწევი ცოდნით. ამ ადამიანს ის ამ ვიდეოში რასაც ამბობს, აბსოლუტურად არაფერი არ შეშლია. მაგრამ სანამ უშუალოდ დავიწყებთ ამ თემაზე საუბარს, მე მინდა ჩემ გამომწერებო გთხოვთ დაალაიქოთ, მოიწონოთ, დააკომენტაროთ ეს ვიდეო და თუ ვინმეს გინდათ ფინანსურად გვერდში დაგვიდგეთ, კი ბატონო, ყველა ჩვენ ვიდეოს ქვევით არის საბანკო რეკვიზიტები და თქვენი ნებასრულების სამებ შეგიძლიათ გადმორიცხოთ თანხა. მაშასე თემა, რომელიც მე მინდა განვიხილო დღეს, ეს არის მართლა ამბობდა იესო ქრისტე, რომ მამა არავის არ უნდა უწოდოთ, ან მოძღვარი არავის არ უნდა უწოდოთ. როგორ უნდა გავიგოთ იესო ქრისტეს ეს სიტყვები? ძალიან ბევრი ადამიანი ამ სიტყვებით манипуლირებს, ამოიღებს კონტექსტიდან ამ სიტყვებს და ციტირებს. აი, ბიბლია ხო ამბობს, რომ არ შეიძლება მამა უწოდო არავის და ასე და შემდეგ. და იყენებენ ამას კონტექსტიდან ამოგლეჯილი ტექსტებს. ეს ძალიან ცუდია. ამ ვიდეოში, როდესაც ჩემი მეგობარი ქადაგებდა, მან უწოდა იოანე ოქროპილს საეკლესიო დიდი მამა. და ამ სიტყვამ დიდი მამამ გამოიწვია ესეთი აღშფოთება მორწმუნეებში, რომლებიც ამბობენ, რას ქვია ბიბლია ამას გვიგზალავს და ასე შემდეგ. მე ჩემი ეს ვიდეო იქნება მათთვის პასუხი, მას დავიწყოთ. იყო თუ არა იოანე ოქროპირი ეკლესიის დიდი მამა და მეორე კითხვას გავცეთ პასუხი. ამბობს თუ არა იესო ქრისტე ბუკვალურად, რომ მამა, მოძღვარი და წინამძღოლი არავის არ უწოდოთ? ამ ორ კითხვას მინდა ძალიან მოკლედ გავცე პასუხი. შემოგარგებო, ყველა ქრისტიანი, ვინც თუ სწავლობს ბიბლიას და ვინც თუ ცდილობს იცხოვროს ბიბლიური ჭეშმარიტებით, აბსოლუტურად ყველა მიცის ვინ იყო იოანე ოქროპირი. ის მართლაც ძალიან დიდი მოღვაწე იყო ეკლესიის. მას აქვს უამრავი ნაშრომი, უამრავი ჰომილიები, უამრავი განმარტებები ბიბლიის, რომლებიც არის საოცრება რა. მართლა საოცარი. მე ძალიან ბევრ მის განმარტებას ორივე ხელით ვეთანხმები. მაგრამ არის რაღაცა თეოლოგიურ საკითხებში, რომელსაც მე არ ვეთანხმები, მაგრამ ეს ჩემი პირადი აზრია და ჩემი პირადი შეხედულება არ აკნინებს მის დიდებულებას. რომ ეს პიროვნება ნამდვილად დიდი იყო. და ნამდვილად ის მართლაც ღირსი ამ საეკლესიო წოდების, რომელსაც ეკლესია უწოდებს ეკლესიის დიდი მამა. საეკლესიო მამა. მართლაც დიდი მოღვაწე იყო. მან ბევრი რამე დადო იესო ქრისტეს სახარების გავრცელებისათვის. ბევრი რამე გამოიარა. წაიკითხეთ მისი ბიოგრაფია. თუმცა მე არა ვარ მისი, რომ ვთქვათ, ძალიან დიდი მოყვარული, მაგრამ იმას ვაღიარებ, რომ ის უდაოდ დიდი პიროვნება იყო. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ჩემი პირადი შეხედულება, რომელიც არანაირად არ აკნინებს მის ღირსებას. მაშასე ამბობდა თუ არა იესო ქრისტე, ნურავის უწოდებ მამასო, ბუკვალურად. არა, ჩემო კარგებო, იესო ქრისტე ამას ბუკვალურად არ ამბობდა. საქმე იმაშია, რომ თქვენ უნდა ისწავლოთ სახარების და ბიბლიის კითხვა კონტექსტიდან გამომდინარე. კონტექსტიდან გამომდინარე, ეს ციტატა არის დაწერილი, ეს კერძოდ ეს სიტყვა არის მათეს 23 თავში არის დაწერილი ეს სიტყვები იესო ქრისტეს.
მოყავს თუ არ ვცდები მერვე მეცხრე მუხლია 23 თავის. თუ არ ვცდები. არ გადამიმოწმებია უბრალოდ. ამიტომ შეგიძლიათ გადაამოწმოთ თქვენაც. მაგრამ თლიანი ეს კონტექსტი თელი 23 თავი ეხება ფარისევლების, სადუკევლების და მწიგნობრების მხილებას. და ესაა ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ყველას ავიწყდება ეს. რაც ნიშნავდა, რატო ეუბნებოდა იესო ქრისტე ნურავის ნუწოდებთ მამასო. ფარისევლები და მწიგნობრების პრობლემა იყო იმაში, რომ ისინი იყვნენ ამაყები, ისინი ითხოვდნენ თაყვანისცემას, ისინი ითხოვდნენ პატივისცემას, ისინი ითხოვდნენ სუფრის თავებში დამжდარიყვნენ, ისინი ითხოვდნენ რომ მათ ხალხი მოკვლო და ეს ადამიანი რა მაგარია და ესეთი და ესე შემდეგ. ამიტომაც ამბობს იესო ქრისტე, რომ ასეთ ხალხს ნუ უწოდებთ მამას, ნუ გატყუებთ მათი გარეგნული ცხოვრება და გარეგნული კეთილდღეობა და გარეგნული სტატუსი. შიგნით ისინი შეთანხმებულ სამარხებს გავსო. ამას ამბობს იესო ქრისტე და არა ბუკვალურად მამას ნუ უწოდებთ. წინააღმდეგ შემთხვევაში პავლე მოციქული პირველი კორინთის დაწერილების მე-4 თავში თუ არ ვცდები, ამბობს რომ მეგშობეთო თქვენო იესო ქრისტეშიო. ანუ პავლე ფაქტიურად ამბობს რომ მე თქვენი მამა ვარო. ანუ გამორჩა პავლე ეწინააღმდეგება იესო ქრისტეს სიტყვებს? რა თქმა უნდა არა, ჩემო კარგებო. ეს უნდა გესმოდეს. კიდევ მოძღვარს ნურავის ნუ უწოდებთო. აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი რამე, მაგრამ სეპტუაგინტამ ბერძნულმა თარგმანმა ცოტა სხვანაირი ის მოგცა. განმარტება ამის. ბერძნულში წერია როგორც მასწავლებელს ნუ უწოდებთ. აი ლათინური ვულგატა, რომელიც დიდმა ასევე საეკლესიო მამამ ესევეც რომელმაც შექმნა ბიბლია ლათინურ ენაზე, თარგმნა ირონიმე, დიდი ირონიმემ მათ სიტყვა რაბი წერია. რაბი ეს ებრაული სიტყვაა და ყოველთვის მასწავლებელს არ ნიშნავდა. რაბი ეს ნიშნავს დიდ ადამიანს. და ფაქტობრივად იესო ქრისტე ეუბნება, რომ დიდს ნურავის ნუ უწოდებთ, რომ დიდი ერთია თქვენი ღმერთი და თქვენი უფალი. ესეც კიდევ იმ კონტექსტიდან გამომდინარე უნდა გავითვალისწინოთ, რომელსაც ამბობს იესო ქრისტე, რომ ნუ იქნები თქვენ შორის ამაყები, ნუ დაირქვევთ თქვენ თქვენითო, რომ მე ვარ რაბიო, ნუ დაირქმევთ თქვენ ნუ უწოდებთ მამებს, ვინც უღირსად იქცევიანო. ამას ამბობს იესო ქრისტე. და ეს კონტექსტი თქვენ თუ არ გაითვალისწინეთ და არ წაიკითხეთ, ყოველთვის ასე ძალიან მცდარ და ძალიან ცუდ დასკვნამდე მიდიხართ. მაშას მე შევეცადე უბრალოდ მეთქვა ძალიან მოკლედ გამემართა ეს მომენტი და მეთქვა თქვენთვის, რომ იესო ქრისტე არ გულისხმობდა ბუკვალურად მამა არავის არ დაუძახო და იესო ქრისტე არ გულისხმობდა ბუკვალურად მასწავლებელი არავის არ დაუძახო. იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ გამოდის, რომ ჩვენ საკუთარ მამებს მამა არ უნდა დაუძახოთ და სკოლაში მასწავლებელი არ უნდა დაუძახოთ. ეს არის აბსურდი. და ალბათ დამეთანხმებით, რომ ეს არის აბსურდი. მაშასე იყავით ჩვენი გამომწერები, გვიყურეთ, ძალიან მალე დაიდება სულთმოფენობის მესამე ვიდეო.